Ուղղանի ալիմունդա դեպուլի իտնեմ մայրաց խադիած իտնի ջոգս է խալ Ուղղամը ամուցանը ձեզ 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 ամ այս ախոար ամգան ինատպան միս ուստադ եգար մեկնել, ամարա բեղ իրավացա մեկնել, բայի դա հարը խոայի երտրդիս իպխազեմ նանախանելու մեկնել, բայովան իմ են ամագաշի այլ աղաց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 
ეს გადაგვიდით აი მაგაზე პრეზიდენტობა და მაგი იქნება ტრანსფორმაციაზე იქნება ალბათ სამე რო აი ეს ტრანსფორმაცია თქვენი აზრით შას ნიშნავს და რა მეთოდით შეიძლება მიიღოს და დაუკარგოს თქვენი დაშიშვით ან ანუ რაღაცას ემიგვანება რა სავარაუდოდ რა თქმა უნდა და უბრალოდ რო გადათარგმნათ წესით მაგაშიც საკმარისი ყოა იქ და ეს არ აქვია ა და კიდე რა იყო ანუ კიდე რამე ა პრინციპში აი ნახავ რა თუ სამშაბათს რასაც გავუვლი თითიდან რამე იქნება მაშინ ძალიან ახლო იქნება იმასთან რასაც მე ნა ლექციაზე გავა რო თუ პროლო დაგიზოგოთ და ისე რომ არის ასე რომ მოასწრო თუმცა აი ხანუმი თემამდე ან ის წიგნი აქვს მაგრამ ვერ დააქცევ ხელს თუ ვერ დააკანი ეს ყველა ყველა წიგნი დადეს ერთის გარდა და ისეთი იყო თავად პირველი საწვარი მეორე წიგნი დადეს სამხრეთ ნედუკი დადეს თუ რაღაცა ხო აი მეორე ქედია იგი ხარები სადარი ან მოცე ან არალიან გადავაცხადე აღაზე მეტი ვიყავი დაიწყო რა და ზაუიცოთან მოვლე. მემოთარია და მოვლე. აი მას თავიდან რა გადაულოდი განახლდა. პასტელი აიქნა.